Девелоперული компания Biography Living რიგით მეორე მასშტაბურ პროექტს ანონსებს. Ამის შესახებ Biography Living-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ვასილ ფხაკაძემ და Biography Living-ის დიზაინის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა დავით ასანიძემ გადაცემა საქმიან დილაში ისაუბრეს. როგორც მათგან მარტეს, მატიანი დიდუბეში ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ გამზერზე, აკაკი წერეთლის 45 ნომერში აშენდება. ეს იქნება მულტიფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც გაერთიანებს საცხოვრებელ საოფისე და კომერციულ ფართებს. Ადგილზე 25 მეტრიანი საცურაო აუზი, სპა, ფიტნესი განთავსდება. Კომერციულ ფართებზე საუბრისას დავით ასანიძე განმარტავს, რომ ფართები კომპანიის მესაკუთრეობაში რჩება და არ იყიდება. 31 სართულიანი კომპლექსის ფართი 60000 კვადრატული მეტრია. მომხმარებელს კომპლექსში ბინადრობა 2026 წლიდან შეიძლება. ამ ეტაპზე Biography Living-ი მწვანე კარკას ხედის, თუმცა იგეგმება მომხმარებლისთვის გარემონტებული ბინების ოფციის შეთავაზებაც. Парикების ოთახი ექსპორტისთვის ემზადება. Ამის შესახებ ქალების ნარატივში კომპანიის დამფუძნებელმა გვანცა ინასარიცემ ისაუბრა. Კომპანიის წარმომადგენლები მოლაპარაკებებს აწარმოებენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. Ამასთან თანამშრომლობა განიხილება გერმანიასთან, ისრაელთან და ჩინეთთან. ამ ეტაპისთვის პარიკების ოთახი წლის განმავლობაში საშუალოდ 1500 პარიკის დამზადებას უზრუნველყოფს. Ერთი პარიკის დამზადებისთვის საშუალოდ 2 კვირაა განსაზღვრული. Რაც შეეხება ფასებს, მათი ფასები 250 ლარიდან იწყება და 4500 ლარამდე მერყეობს. Კახეთის რეგიონში სოფლის განვითარების სააგენტოსთა და USAID-ის ხარდაჭერით ახალი საწარმოა მოქმედთა. აღნიშნულ საწარმოში, სადაც ორგანული სასუქის წარმოება დაიწყო, სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი დავით წითლაძე და USAID-ის ეკონომიკური ზრდის ოფისის დირექტორი მიშელ კოშელისკი საგარეჯოს მუნიციპალიტეტში ახლად გახსნილ საწარმოში იმყოფებოდნენ. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მოქმედმა შპს ბიოვიტმა ორგანული სასუქის საწარმოს შექმნისათვის 500,000 დოლარის ინვესტირება მოახდინა. კომპანიამ ისარგებლა სოფლის განვითარების სააგენტოს შეღავათიანი აგროკრედიტი პროექტითა და USAID-ის სოფლის განვითარების პროგრამის გრანტით. საწარმოში, სადაც 1000 ტონა სასუქი იწარმოება, 5 ადამიანია დასაქმებული. Რაჭაში რთველის დასრულების შემდეგ ალეკო სარდანიშვილის მეღვინეობის დამფუძნებელი. ალეკო სარდანიშვილი BMG-ის დართველი 2023 წლის შედეგებსა და გამოწვევებზე საუბრობს და როგორც აღნიშნავს, წინა წლების მსგავსად წელსაც რთველის პროცესის ქაოტურობა მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო. კერძოდ მეღვინე გვიყვება, რომ რაჭაში ყურძნის ჩაბარება არ იწყება მაშინ, როცა ეს მოსავლისთვის აუცილებელია და როცა ყურძნის შაქრიანობა შესაბამის კონდიციაშია. დათქმულია ერთი კონკრეტული თარიღი და ფერმერები ამ თარიღის მოსვლას ელოდებიან, რომ კრეფა დაიწყოს, რაც მოსავლის ხარისხს აუარესებს. ისევე ცნობით რეგიონს ყველაზე მეტად კვალიფიციური კადრები, აგრონომები და მევენახეების ცნობადობის ამაღლება სჭირდება. Сул мале ქართულ ბაზარზე ალკოჰოლური სასმელების ახალი ბრენდი სემელე გამოჩნდება, რომელიც მომხმარებელ საფერავის ღვინის ბაზაზე დამზადებულ ლიქიორებს თავაზობს. Სემელე ოჯახური საქმიანობა, რომლის საორგანიზაციო საკითხებსაც დები. ელისო და სალომე უზუნაშვილები უცხოპიან ბრენდის კონცეფციის შესახებ მათ BMG-სთან ისაუბრეს. ბრენდი მომხმარებელს დასაწყისისთვის ღვინის ბაზაზე დამზადებულ ორი სახის ლიქიორს, ალუბლისა და მაღლის არომატით შესთავაზებს. Сул мале კი სემელეს ლიქიორი ბარდის არომატითაც გამოჩნდება. პირველი პრეზენტაცია 20 ოქტომბერს დაიგეგმა. ამ შედეგადაც პროდუქტი გაყიდვა მალე ჩაშვება. ლიქიორის ღირებულება 45-50 ლარის ფარგლებში იქნება. Гвинес წარმოებელი კომპანია ბადაგონის რთველმა წარმატებით ჩაიარა. Როგორც კომპანიის გენერალური დირექტორი მარი გიორგაძე აღნიშნავს, კომპანიამ წელს საწარმოო სიმძლავრეები 25%-ით გაზარდა, რის შედეგადაც ბადაგონის მიერ გადამუშავებულმა ყურძენმა 8000 ტონა შეადგინა. მისივე თქმით, რთული წლის მიუხედავად მოსავლის ხარისხით კმაყოფილები არიან. აღსანიშნავია, რომ კომპანია კახეთის ყველა მიკროზონაში 400 ჰექტარამდე ვენახებს აერთიანებს. გარდა ამისა, კომპანია ყურძენს სხვა მევენახეებისგანაც იპარებს.